ხომობდან დიდი როგორ ახა? ეგეთ დაინტერესებს ჩემი სტუდი და თვალიერო დღო. ეს არის მისაღები. ეს არის სადაც ვიწერ სტუდიას, სიმღერებს. დენა ხე რა ინსტრუმენტებს ვაკრავ ესეთ რაღაცები. მიუხედავად იმისა, რომ მე ვერ შევწელი, რომ დიდი თანხა მომეგოდა და დათოსთვის დახმარება გამეწია, რაც მცირე მცირედით, რაც შემეძლო, ვიცოდი, რომ დათოს უნდა კომპიუტერი იყო მისი ოცნება და ჩემს სურვილია, რომ დათოს აჩქო კომპიუტერი და ეს ოცნება აუხდი. მოდი დათო, აი ესეთი კომპიუტერი. მინდა, რომ გაჩუქო, რომ უფრო კარგად დაბეჭდო, ხო? ეს იქნება მონიტორიც ყველაფერი. ეს არის პროცესორი, დინამიკები, კლავიატურა, ანუ ყველაფერი ეს მონიტორი, მაუსი. კი. იმედი მაქვს, რომ კარგად ისწავლი, ხო? დიდი მადლობა ნინოს კომპიუტერისთვის, გახარებული ვარ და პროგრამის ვისვალი ჩემი გულს. სატრფოს ხმას რომ გავიგებ, გენაცვალე მკვდარი ვიყო, ვადგებ, ცოტა უსურათ ხო არ გამომივიდა. არა, პირიქით, ეგ ყველაზე მაგრა გამოვიდა.